გაჩნდა ნესტი, გაინახეთ პრობლემები, გაშავდა კედლები, აძვრა შპალიერი, აძვრეთ შპალიერი არის შიგნით საშინელი ობი, სისველე, მოკლედ კონდენსატი ყველგან, კედლებზე, მინებზე. ამ ყველაფრის მერე ტყუილად ნუ დაიწყებთ რაღაც გაურკვეველი საიზოლაციო მასალების შეძენას ან ძებნას, აზრი არა აქვს რა, დამიჯერეთ, დახარჯავთ ათასობით ლარს და საბოლოო ჯამში შედეგი ან იქნება, ან არა. ყველაზე კარგი ვარიანტია 100%-იან გარანტიას გაძლევთ ინვენტორის ნესტის შემწოვი აპარატები, რომელიც არის დასადგამი აპარატი ყველანაირი მონტაჟის გარეშე, უნდა შეერთდეს დენის წყაროში, გადასატანია, მერე თქვენ შეგიძლიათ თუ სხვადასხვა ოთახში გაქვთ, ნებისმიერ ოთახში ატაროთ ეს აპარატი ოთახიდან ოთახში. ამიტომ დგამთ აპარატს, აერთებთ დენის წყაროში და ეს პრობლემები რაც ჩამოგითვალეთ ნესტთან მიმართებაში, ყველაფერი ქრება. ტენიანობა მუდმივად გაქვთ ნორმაში, შესაბამისად თქვენი ჯანმრთელობისთვის არის იდეალური, ნებისმიერი თუ პრობლემები არსებობს სასუნთქ გზებზე და მაღალ ტენიანობაზე ალერგიული პროცესები ვითარდება და სხვა რაღაც დაავადებები, შესაბამისად ამ შემთხვევაშიც ეს აპარატი არის მისწრება. შეიძინეთ და დაისვენეთ ნესტისგან, გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. ბმული არის ონლაინ მაღაზიის ვიდეო აღწერაში, შებრძანდებით ფასებს, ტექნიკურ მახასიათებლებს, ყველა მოდელს ნახავთ, გთხოვთ არ შემეკითხოთ ფასები, ბმულზე წერია ყველა მოდელი თავისი ფასით. ნახეთ, აი აქ ზევით თუ აქ, არ ვიცი სად ამოაგდებს, მოკლედ წერია აღწერაში.